არა ნატოს, არა ამერიკას. 25 წელიწადია თვალს გადის და უბედურება, ტერიტორიები დავკარგეთ, სახლი გაღატაკდა. პოლიცია დაიცავი უსაფრთხოება. პოლიცია პოლიცია დაიცავი უსაფრთხოება. მოდი და მოდი. აი, ბავშვები მიდი გასა. მოდი, ბავშვები და მოდი და მირე, მოდი. აღარ მიზორე გული პოლიცია დაიცავი უსაფრთხოება. დაიკავე. პოლიცია დაიკავე. მაგალობენ რომ აი ოკუპანტების მხარს ამჯერებს. წინააღმდეგობა გაუწე და არ მივცემ საშუალებას გამსახურდიას ძეგლთან ჩაატარონ აქცია. აი ამიტომ იჭერენ. აი ამიტომ. ყველა ეგ კაი, დაწყნათ. კაი, დაწყნათ. რატო აკავებ? რატო აკავებ ბიჭო? რუსეთს ემსახურებით? რატო აკავებ? რატო აკავებ? ეს დააკავე კი არა ასეთ ბრძანებას. გეგე დაჯე. ესე მოკავე, შეხლა დამიხსენი რა? რუსეთს ემსახურება ეს ხალხი და მე მაკავებ? რის გამო მაკავებ? აი მე თვითონ ჩავჯდები, ჩავჯდები. მოგე რა, მოვიდა, არ მინდა. მოვიდა, მოვიდა, მოიყვანა. პუტინ ხუილა! პუტინის დედაშავეთი! მშვიდობიან აქციას ვატარებდი, ოჯახის წევრებთან ვიყავი მოსული, ჩემ წინ ბავშვი იდგა, მომივარდნენ და ბავშვს პლაკატი წაართვეს და ბავშვი ატირდა, ხელი მოხვდა მე მგონი და მე ვის მინაცნობ ალბათ, მე თქვენ დაგირეკეთ ჟურნალისტებმა და შეიძლება ვიღაცამ თავისუფალი ზონა იყო, მე როგორც ხედავ მათ და ჩვენ მშვიდობიანი აქცია ეს თბილისში ტარდება, გორში, ბათუმში დღეს ვაფიქსირებთ არა ნატოს. არც არავინ გვიღვივებს ჩვენ ნატოში, ობამას თქვა, მერკელმას თქვა, მეტი ვინ უნდა უთხრას ამ ნაცებს და ზონდერებს, რომ ნატოში არავინ არ მიღვიღებს და 25 წელიწადია გვაც გვახავენ ნაცები არ არიან ხელისუფლებაში. ნაცები არიან ეს ზონდერები დარჩენილები და არ არიან. ევრაზიულ კავშირში უნდა დაუახლოვდეს რუსეთს, უნდა მოვეფეროთ, რომ დავიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები რომ დავიბრუნოთ. აფხაზეთი მახსოვს და იმიტომ ვამბობ რა. ეკონომიკური. თქვენი აქცია იყო სანქცირებული? სანქცირებული ჩვენ სანქცია არ ჭირდება, მე 15 წუთიანი ის მქონდა მანიფესტაცია იყო და სანქცია და ის არ ჭირდება, მე როგორც ვიცი და მე ეკონომიკური ურთიერთობის განვითარება მინდა მეზობელ აფხაზეთთან გვაქვს ურთიერთობები და გვეუბნებიან რომ აფხაზეთი მეზობელია? მეზობელია ჩვენ რუსეთთან, მეზობელი რუსეთია და აფხაზეთი ხო ის არის ჯერჯერობით ხო არ არის ჩვენს იურისდიქციაში და ჩვენ გვინდა რომ ურთიერთობები და რო გავაგრძელოთ. უნდა შეურიგდეთ ჩვენ რუსეთს, უნდა დაიწყოს მოლაპარაკება რომ გზა გაგვიხსნან და ხალხმა ამოისუნთქოს.